რა ქვია მზის ღმერთს? მზის ღმერთს? კი. ეგვიპტურ მითოლოგიაში. რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი. კაი, გითხრა პასუხი გეტყვი მე. რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი. რა ქვია მზის ღმერთს? კაი, პასუხი ხო გინდა? რა ქვია მზის ღმერთს? დიახ, მინდა. რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი. მზის ღმერთს ქვია რა? რა? მზის ღმერთს ქვია რა? რა? რა არის მისი სახელი? რა? გეუბნება უკვე პასუხს. მზის ღმერთს ქვია რა? მზის ღმერთი ხო არის? და მისი სახელი არის რა? მზის ღმერთი? არა. მე გეუბნები პასუხს, მზის ღმერთს ქვია, მისი სახელია რა. რა არის მისი სახელი? ანუ რა ქვია რა? მაგას ქვია რა. რა ქვია? მისი ნახე, მოიცა, დავკვირდი. მზის ღმერთს ქვია რა. რა ქვია? ხო.